მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა დიდმოწამე ბარბარეს იხსენებს, რომელიც ქრისტიანობისთვის მეოთხე საუკუნის დასაწყისში ეწამა სადღესასწაულო წირვა წმინდა ბარბარეს ტაძრის წინამძღვარმა აღავლინა წმინდა ბარბარე ბავშვების მფარველად ითვლება. ამიტომ ბარბარობის დღესასწაულზე ტაძრებში საზიარებლად განსაკუთრებით ბევრი პატარა მიჰყავთ. გილაცავთ ბარბარობას, რა უნდა ვთქვა ჩვენ დღეს წმინდა ბარბარეს. ალბათ ამოკითხვა გვასწავლოს სამყაროში ადამიანებში ღმერთის, ვინაიდან თუ არ ვისწავლეთ ერთმანეთში, მოვლენებში ღმერთის ამოკითხვა, ვერ დათმება ურთიერთობა. და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში გვაერთიანებს, ვინაიდან შეგვეძლოს ერთმანეთისაკენ და ღვთისკენ სვლა, ერთმანეთში ღმერთის დანახვა. საუკეთესო დღესასწაულია ბარბარობა წმინდა ბარბარეს დღესასწაულს გილოცავთ ყველას და მთელ დღეებს. ახალებას და საუკეთესო სურვილებს ვურვებთ ყველას. წმინდა ბარბარეს შეეწიოს მთელ საქართველოს, მისი მადლი გაფარავდეს ჩვენ სერს, გადაარჩინოს, დაიფაროს და შეეწიოს მაწდამარადის. მერტი ფარავდეს საქართველოს.